ტევე 25 კიდევ ერთი საგრანტო კონკურსის გამარჯვებულია. პროექტის ინფორმაციის ხელმისაწვდომობა და აუდიტორიის ანალიზის ფარგლებში გამართული მიკროსაგრანტო კონკურსის შედეგად ინტერნიუსი საქართველომ ტევე 25 წლის მედია პარტნიორად შეარჩია. პროექტის ფარგლებში არხი COVID-19-ის შესახებ მულტიმედია მასალებს მოამზადებს. მიზანია გაიზარდოს მოქალაქე და წვდომა მათთვის მნიშვნელოვან ინფორმაციაზე, გაძლიერდეს მედია საშუალებების მდგრადობა და მედიასა და აუდიტორიას შორის კავშირი.